მამი. მამი, გაიგონე? გათხოვება. ქალა, წავიდაო, ნურც რო სიტყვი. ქორწილი მანდ მექნები სკისტანში და სხვაკენ მე არ მინდა, იქაო იტყვი. ჭრელას ქვე ჩავიცომ ტალავარს და ჯვარსაც ისრ დავიწერ კისტან. მერე არ ვაციებ თბილ კერას და სტუმარ სად აღწავას, ვისთან? ქორწილს გადავიხდი ისეთას, რომ მინდორ ვერ იტევდას ტაბლას. სასმელიც იქნების ჩვენი გამახდილი ვეღარ ერეოდან შასმას. იქავ ჩვენებური ღრეობა და ღამეც გალოთებულ დავას, ვინაც ჩვენ ესრ ყოფას გაიგონებს სულ ყველა მთას იქითელ მავას. მამი, შენებურად ჭიქა მამაწვადე, იქავ ისრ გადავსვათ ერთად, იქავ მავილხინათ ჩვენებურად შეგვარგოს წვეთამდე შესმად. ოთხს კი ვიყოლიებ ქალვაჟეებს, სულ ყველას ვასაუბრებ ხევსურულად, თანდათან ვასწავლი ადათ წესებს, ვუამბობ დახოცილებს ჩვენთ გმირულად. ბალღებს გამავიყვან დილის ბინდზე, შავახენებიებ აი მთათად, ხელპირს ვაბანიებ არღუნზე და არას ვახედვნიებ სხვათად. ტანფეხთ ქვე ჩავაცომ დაქსოვილებს, ხევსურულ ნაჭრელაით ნაქარქს. მერე გულიანად დავუკოცნი კარგუა თავ პირებს ნახატს. თაოდ მე ვასწავლი ცხენის ჭენებას და ჯდომის და მორჩილების წესებს, მერე ნელა-ნელა კი მივანდობ პატარა ხელებს და ფეხებს. ვაჟკაცებს დავზდი ეგეთებს, რომ გულად ვაქონიებ რკინას, ქალან იქნებიან სასახელონ ავავსებ სიხარულით ბინას. მე ჩემ მისიას მაშინ აღვასრულებ, როცა შინ დავსწირავ ჩემებს, როცა ხევსურობა ბოლომდის ეთქმისთ და სისხლით იამაყებს ჩემებრ. ბარში გულ არ მიძლებს, ფიქრნ სულ იქისკენ მქონ, გრძნობა სისხლს ვერ ასცულიან დრონი. მამი, შენა დედას მე რახლა გაგწირავთ, გვერდი მეყოლები თქვენაც. მამი, ნურც რო სიტყვი ქალა წავიდაო, კისტან დავბერდები მეაც.